რუსულმა რეჟიმმა თავისი რუსული ქმედებით მშვიდობიანი გზით და მეთოდებით თავისუფლებისთვის მებრძოლს ქართულ საზოგადოებას ქუჩის გარდა სხვა ადგილი აღარ დაუტოვა. დღეს პროტესტის 179 დღეა. უკვე მეორე დღეა, რაც პროტესტის ეპიცენტრი თბილისი Open Air-ია. ფესტივალი. ჯერ არ უკადრია პროპაგანდას, რომ ფესტივალზე შეკრებილი ხალხის ამსახველი ფოტო და ვიდეოზე ეთქვას, რომ ეს ფოტოშოპია. ამასაც იტყვიან, მაგრამ რეალობაა. ყველაზე პოლიტიკურმა, მუსიკალურმა ფესტივალმა ცხადყო. ქართველი ხალხის ახალგაზრდების პროტესტი არცაც ასულა. ამ კადრების შემხედვარე რეჟიმი კი უნდა ხვდებოდეს, რომ ხალხთან მით უფრო მომავალ თაობასთან ბრძოლა წაგებული აქვს. როდესაც 10,000-ობით ადამიანი ერთად მღერის და მერაბ სეფაშვილთან და სხვა მუსიკოსებთან ერთად გაიღიმეს ასრულებს, კი უნდა გაიგო რა სურს ხალხს. წლევანდელი ფესტივალი 26 მაისს სინდისის პატიმრებს მზია ამაღლობელს ეძღვნება. სოლიდარობის არნახული აქტია ის, რაც ახლა ფესტივალზე ხდება. თუ ერთხელ მაინც ყოფილხართ Open Air-ზე, დარწმუნდებით, რომ საბჭოთა კავშირი და საბჭოთა მენტალობა ამ ქვეყანაში ნამდვილად სრულდება. ტექსტში მეწერა, რომ დასრულდა თქო, მაგრამ სრულდება. დღეს განსაკუთრებული სტუმრები არიან მთავარ სცენაზე. ნანი ბრეგვაძე, გიული ჩოხელი, პაატა ბურჭულაძე, ბექა გოჩიაშვილი, დამოუკიდებლობის დღის დადგომისთანავე კი სცენაზე ანსამბლი სუხიშვილები გამოჩნდება. ფორმულას კორესპონდენტმა ლიზა ციციშვილმა ნახა თავისი თვალით და შეიგრძნო ის განწყობა, რომელიც ეს ორი დღე და ღამეა ლიზეს სუფევს და ახლა სწორედ მას ჩარვთავთ, ლიზას ვხედავ. იმედია ის ისეთ ადგილზე დგას, რომ ისეთ ხმამაღალი მუსიკის მიუხედავად გავიგებთ, რაზეც ისაუბრებს. აქვე სანამ ლიზა დაიწყეს მოყოლას, იქაურობის აღწერას, უნდა ვთქვათ, რომ დღის განმავლობაში ერთ-ერთი შემსრულებლის მიერ ჩატარებულ პერფორმანს რუსეთის ფედერაციის დროშასთან მიმართებაში რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დონეზე, პრეზიდენტის დონეზე მოყვა გამოხმაურება და მკაცრი განცხადებები და საქართველოშიც აყვნენ ადამიანები, რომელთაც მაგალითსათვის იგივე გინტურის მკვლელობაზე ხმა არ მოუღია და პროტესტი არ გამოუხატიათ და ახლა ძალიან ესე ვთქვათ შეურაცხყოფილები დარჩნენ ან შეშინდნენ იმის გამო, რაც სცენაზე მოხდა ამ შემთხვევაში. ამ თემას არ ვიცი ლიზა შეეხება თუ არა, მივცემ შესაძლებლობას მოგვიყვეს რა ხდება და რა მოხდება ამ ორი დღე-ღამის განმავლობაში Open Air-ზე. ლიზა ციციშვილი, გისმენთ. საღამომშვიდობის გიორგი, ფანტასტიკური ფესტივალიდან მოგესალმებით გადაჭარბების გარეშე. თავად ორგანიზატორი, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ჩავწერე, აჩქო გულედან მყავს მხედველობაში, ამბობს, რომ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა თბილისი Open Air-ის სპეციალურმა გამოშვებმა ქართული პროგრამით. ამ ფესტივალის მთავარი ღერძი არის ის არტისტები, რომლებიც ამ ფესტივალზე მათი დიდი ნაწილი საერთოდ არ ყოფილა და ამით არის ძალიან საინტერესო და
ამაღელვებელი და მათი ნაწილი და უდიდესი ნაწილი ჯგუფებისა და მუსიკოსებისა, მათ შორის ინდივიდუალური არტისტებისა, ყველანი არიან ამოსული და მონაწილეობენ ამ ფესტივალში პროტესტისთვის. ეს არის ერთგვარი გაგრძელება იმ ხანგრძლივი ძალიან მძიმე ცხოვრების კვალდაკვალ საპროტესტო მუხტისა და თუ ვინმეს უნდა ამ ქვეყანაში ევროპისკენ სწრაფვა, რომელსაც ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ასე აფერხებს, მერწმუნეთ რომ ყველა ამ ფესტივალზეა და მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა ამ ფესტივალზე იცის ასევე საქართველოს ჰიმნი, რომელსაც დღეს დამოუკიდებლობის დღის დადგომისთანავე იმღერებენ და ასე მიულოცავენ ერთმანეთს ამ დღესასწაულს. შემთხვევითი არ არის რომ თბილისი Open Air 2025 ემთხვევა სწორედ დამოუკიდებლობის დღესასწაულს, რომელსაც მოგვილოცავენ სუხიშვილები. სრულიად ახალ ამპლუაში ვნახავთ მათ, იმიტომ რომ მოცეკვავეებთან და რაც თავარია მთავარ გმირებთან, აი ყველა სტუმართან ერთად ისინი იმღერებენ ჰიმნს და ცხადია შესრულდება ხორუმით. ეს სხვათაშორის პირველი შემთხვევაა, როცა სუხიშვილები მონაწილეობს ამ მუსიკალურ ფესტივალზე. ჩვენი არქივი, დროების არქივი ინახავს მათ შორის ამ ფესტივალის ისტორიას. გქონდა 15 წლიანი შემაჯამებელი რეპორტაჟი გასულ წელს, თუ გახსოვს გიორგი, და გარდა ამისა, მაგრამ წელს ეს არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი რეტროსპექტივა, მთელი მძიმე წლის რეტროსპექტივა იმ უსამართლობებთან ერთად, რომელსაც გადის ეს ქვეყანა და ეძღვნება ყველა ჩაგრულ ადამიანს. მე აქ შემხვდა ზია ამაღლობელის გამოსახულებაც, საპროტესტო სტენსილი, რომელიც განსაკუთრებით ამაღელვებელი იყო ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის, თუმცა ყველა, ვინც კი გამოვიდა ამ 2 დღის განმავლობაში სცენაზე, გამოხატავდა ერთგვარ პროტესტს იმ ძალიან მძიმე ცხოვრების გამო, რომელსაც გვთავაზობს არალეგიტიმური ხელისუფლება და თუ ვინმე არ მოწონთ აქ, მერწმუნეთ რომ ეს არის ნამდვილად ქართული ოცნება. გარდა სუხიშვილებისა, რომელიც იქნება კულმინაციური ნაწილი ამ საღამოზე, შევხვდებით ნანი ბრეგვაძის და კორძის კოლაბორაციას და შევხვდებით ბექა გოჩიაშვილს, თემურ დიასამიძესთან ერთად და გველის ძალიან საინტერესო მუსიკალური კოლაბორაციები და მნიშვნელოვანია რომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთობა. ეს ფესტივალი დგას სწორედ თავისუფლებაზე, მისი ასე ვთქვათ სლოგანიც უცვლელია, მუსიკა თავისუფლებს. დიახ, აქ შეერათ რომ მუსიკა თავისუფლებს და გვაძლევს შესაძლებლობას ვიყოთ უკეთესები და არის აზროვნების ერთგვარი ფორმა, ერთმანეთთან კომუნიკაციის, თანადგომის და რაც თავარია თანასწორობის. საინტერესო ინტერვიუები მოვამზადე სპეციალურად დროებისთვის და ახლა შემოგთავაზებთ. ჩვენი ფესტივალი წელს განსაკუთრებულია იმით, რომ ჩვენი სათქმელი იყო ის, რომ ყველას ხმა უნდა ისმოდეს და ერთობის და სოლიდარობის ფესტივალია და ძალიან შთამბეჭდავი იყო გუშინდელი დღე და დღეს არანაკლები იქნება, იმიტომ დღეს დამოუკიდებლობის დღეს უნდა შევხვდეთ და თავისუფლება, რაც არის თავარი ღირებულება ფესტივალის კი ყველას ჩვენი ვინც აქ ვართ. მინდა გკითხოთ, მე გონია რომ ამ ფესტივალზე ყველა მიცის საქართველოს ჰიმნის ზეპირად. კი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ კრაუდი გუშინ ღერო და ზეპირად, ანუ ყველა სიმღერას ფაქტიურად და ჰიმნზე საერთოდ არ არის ლაპარაკი და დღეს ძალიან მინდა, ძალიან გვინდა ყველას რომ ბოლოს აი ესე დავამთავროთ კი არა, main stage-ი დავხუროთ ესე. მე მგონია რომ წელს განსაკუთრებული ფესტივალია, მარტო მე არ მგონია იგრძნობა კიდევაც ხალხის რაოდენობით. ელოდით ამდენ ხალხს? რო გითხრა, არ ველოდით ხო მოგატყუებ, ანუ არ გამკვირვებია, იმიტომ რომ რატო მოვიდა ამდენ ხალხი? რას გაჩვენებთ ეს სიმრავლე? ეს მაჩვენებს პირველ რიგში ქართული მუსიკის სიყვარულს და მეორე მხრივ კიდე გონება გახსნილობა, იმიტომ რომ მე მგონია აქ ვინც არის შეკრული ხალხი, შეკრებილი, ყველა არის რაღაცნაირად გონება გახსნილი და ეს არის ჩვენი მომავალი. ცოტა ისე გამონდის რაღაცა მომავალი, მაგრამ რო გადახედო, სულ ბავშვები არიან, რომლებიც პროგრესისკენ მიდიან, ჩემი აზრით რა. ჰიმნის სიმღერას ვცდილობთო და როგორ იმეცადინეთ, იმიტომ რომ სულ ცოტა დრო რჩება სცენაზე გნახავთ მალე. თქვენ ულოცავთ დამოუკიდებლობის დღეს, აი ამ აუარება ხალხს. ბევრი არ გვიმეცადინია, ეს მაინც ექსპრომტივით არის და ფიქრობთ, რომ აი ესე წავა, როგორც აი სულიდან ამოძახილი ნათქვამი. იმიტომ მინდა გკითხოთ, რა განცდა გრჩებათ, როცა უყურებთ ხოლმე კადრებს, როგორ იცავს თავს ზია ამაღლობელი პოლიციის უფროსის პირისპირ სასამართლოზე. იცით რა არის? ამ პოლიციელმა სახელმწიფო დამავიწყდა.
ვინც თქვა რომ რაღაც გამიწითლდაო თუ რაღაც ეგრო თქვა მე ბევრად უფრო მაგრა გავწეთლდი ვიდრე მაშინ როცა ხელი მოხდა მაგას იმიტომ რომ შემცხვა უბრალოდ როგორც კაცს როგორც ქართველს როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს და ხან უბრალოდ არ ვიცი მაგრამ რომ ზიად საქარი ჩვენთან ერთად თავისი სტენსილით მაინც და არსით რა თქმა უნდა აბა რა იმიტომ რომ ეს არის მთავარი რამ რაც აძლიერებს ყველა იმ რეჟიმის პატიმარს ის არის რომ ყველა დარწმუნებულია და ყველა მიცის რომ ესენი არიან მართლები ალბათ ინტერვიუებში ჩანდა გიორგი როგორი სულისკვეთება ამ ფესტივალზე მის კულისებშიც და კულისებს მიღმაც ძალიან საინტერესო საღამო გველის სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ვარსკვლავები ერთმანეთის მონაცვლეობით შეცვლიან დღეს სცენას დანამდვილებით ეს ფესტივალი შედგა და კიდევ ერთხელ აჩვენა როგორ ყალიბდებოდა ამ ფესტივალის კვალდაკვალ 16 წლის მანძილზე თურმე ეს სამოქალაქო საზოგადოება რომელსაც ჭირდება ერთობა თანასწორობა და უარს ამბობს რეჟიმის პირობებზე უსამართლო სასამართლოზე მე ამას არ ვამბობ უბრალოდ იმიტომ ამბობ რომ სწორედ ეს საპროტესტო შეძახილები ისმოდა 2 დღის მანძილზე სცენიდან დიახ ეს ფესტივალი აჩვენებს რომ ამ ქვეყანაში ნამდვილად დადგა ცვლილებების დრო და თუ ვინმეს არ უყვარს და არ მოეწონება წლევანდელი ოფენერი მისი საზღვრაობით მისი თავისუფლების ხარისხით და აი სხვა ხალხით მართლა შეიძლება რომ იყოს ქართული ოცნება დამოუკიდებლობის დღეს მეც აქ შევხვდები ნამდვილად ვერ გამოვტოვებ ამ სანახაობას და რა ვიცი ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები კიდევ ბევრი რამ საიდუმლოდ დატოვეს დღეს ორგანიზატორებმაც და მონაწილეებმაც და მე მგონია რომ 25 მაისის საღამო და შემდეგ 26 მაისის დამოუკიდებლობის დღე ნამდვილად გახდება დასამახსოვრებელი დღე 2025 წლის ძალიან დიდი მადლობა დღესასწაულის დრო შეიძლება არ არის ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს განსაკუთრებული ოფენერი არის, არა მარტო სცენაზე ძალიან სპეციფიური წარმომადგენლობის გათვალისწინებით, არამედ იმ შეჯერების, იმ მიქსის მცდელობებით, რომელიც დღეს გამოხატავს პრინციპში ქართული საზოგადოების თაობათა შორის საერთო ენერგეტიკას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის მხოლოდ ლისის ტბაზე არ კონცენტრირდება, არამედ გაიშლება და უკან დაუბრუნდება იმ დიდ ეროვნულ მოძრაობას, რომელსაც საქართველოს ევროპული მომავლისთვის და თავისუფლებისთვის მოძრაობა ქვია, ბრძოლის მოძრაობა ქვია. ლიზა ციციშვილი გვერდებოდა ახლა ჩვენ Open Air-დან, რომელიც გრძელდება. მან გითხრა დაგვიანოსა, რომ ღამის 12 საათზე ესეთი სიურპრიზიც იქნება და დამოუკიდებლობის დღეს შეხვდებიან იქ ახალგაზრდებიც და შემოქმედებითი ჯგუფები, რომლებმაც ამ 2 დღის განმავლობაში დიდი სიამოვნება მიანიჭეს იქ ასულ არა მარტო ახალგაზრდებს